2007 წლიდან ევროპის საოპერო თეატრები ყოველ გაზაფხულზე ოპერის ევროპულ დღეებს აღნიშნავენ. Opera Europa, როგორც ერთი დიდი საოპერო ოჯახი, 40 ქვეყნის 160 თეატრს აერთიანებს. Თბილისის ოპერაც ოპერის ევროპულ დღეებს სრულფასოვანი წარმომადგენლის რანგში ხვდება. გადაცემის მეორე ნაწილში გავიგოთ რა ღონისძიებებით შეუერთდება 6, 7 და 8 მაისს სოფლიოს თეატრებს ჩვენი ოპერა. Ეთერში სტუმრებთან ერთად და ძალიან ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რომ ევროპის ნამდვილი წევრები ვართ, ხო? ჩვენი საოპერო წარსული პრინციპში ამას ყველაზე კარგად ამტკიცებს, მე მგონი, და უმტკიცებს დანარჩენ მსოფლიოს. საქმე იმაშია, რომ 2007 წლიდან ევროპის საოპერო თეატრები ყოველ გაზაფხულზე აღნიშნავენ ევროპულ დღეებს და სწორედ ამ დღეებს აღნიშნავთ ჩვენ საქართველოში ოპერა ევროპა, როგორც ერთი დიდი ოჯახი 40 ქვეყნის 160 თეატრს აერთიანებს. და ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან დავით კინწურაშვილი, ოპერის სამხატვრო ხელმძღვანელი, და ირაკლი შერმაზანაშვილი, ოპერის ბავშთა გუნდის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. ძალიან მიხარია, ასეთ ხშირი სტუმარი ხარ თქვენ. ძალიან მახარებს ოპერის წარმატებები, რომელიც ამოკლე დროში უკვე ძალიან ბევრი რამე მოხდა ჩვენს საოპერო თეატრში. ოპერის მოსაწვევი უკვე ჩავიგდა ხელთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღონისძიება არის დაგეგმილი 6, 7 და 8 მაისს. მოდით ამ ღონისძიებებზე დავიწყოთ საუბარი და შემდეგ ზოგადად უფრო განვაზოგადოთ თემა თბილისის ოპერისა და ევროპის ურთიერთობა. საიდან იწყება და როგორ ვითარდებოდა ამ ბევრი წლის განმავლობაში? ვიწყებთ აღნიშნოს ევროპის დღეების 6. დღეს დავიწყეთ უკვე აღნიშნვა გიორგობაზეს, ვთქვით. გიორგობას გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, ასევე ყველას ულოცავ ესეთ განსაკუთრებულ დღეს, რომ გენახათ რა ხდებოდა რუსთაველზე. ეს იყო ულამაზესი რამ ოპერის წინ. ჩვენი მიმასი დადიოდა, ისმოდა მუსიკა, ხმამაღა, მთელი რუსთაველი ჩვენთან მოვიდა, გავხსენით კარები. ბლელები ალბათ შეჩერდნენ. და რა თქმა უნდა, ყველა ჩვენსკენ იყურებოდა, ჟღერდა ლამაზი პოპულარული მუსიკა საოპერო ხელოვნების საოპერო ჟანრის. ისინი შეიძლება მანამდე არ იხედებოდნენ. რა თქმა უნდა. და ჩვენ დღეს გავხსენით კარები და ადამიანები შემოდიან და ათვალიერებენ გამოფენას. ანუ ეს იყო ჩვენი პირველი ღონისძიება, გამოფენებით დავიწყეთ ჩვენს დარბაზებში, სამივე დარბაზში აქვს ექსპოზიციები წარმოდგენილი. გამოფენილი კოსტიუმები და შემდეგ ორ ცისფერ დარბაზში გვაქვს ექსპოზიციები გამოფენილი. ყველა ის ნივთი გვაქვს, რომელიც ჩვენ გვაკავშირებს და ვაჩვენებთ, როგორი კავშირი ქონდა ჩვენ ევროპასთან. და მინდა ვთქვა, რომ ჩვენ უკვე რამდენიმე წელია გავერთიანდით ამ ოპერა ევროპაში. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მართლაც ძალიან დიდი რამ არის. წელიწადში ორჯერ ყველა სამხატვრო ხელმძღვანელი დირექტორი ხვდება ერთმანეთს და ხდება გაცვლა ინფორმაციების. ალბათ რაღაც ვალდებულებებსაც გვაკისრებს, ხო? პრივილეგიებსაც, ალბათ წევრობა. ვალდებულებები ნაკლებად წევრობა არის ერთგვარი პრესტიჟი და ჩვენ ეს მოვახერხეთ, რომ უკვე ვართ მათთან ერთად და ეს შეხვედრები არის მნიშვნელოვანი, რომელიც ხდება ხოლმე სხვადასხვა ქვეყნებში. ხდება ურთიერთ გაცვლა, ერთობლი პროდუქციების დაგეგმვა და თანამედროვე ტენდენციებზე საუბარი, ანუ როგორ დავიმუშავოთ აუდიტორიის შექმნაზე. და ეხლა უკვე ჩვენ მეათე წელია ყველა ეს თეატრი ზეიმობს და ყველა თეატრი ერთდროულად აი ამ დღეს აღნიშნავს. ამ ჩვენ დღევანდელი სლოგანი არის მსოფლიო თეატრი და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოვიდეს ჩვენთან. ჩვენ ვაღებთ კარებს და ასევე გავდივართ გარეთ, აი განსაკუთრებით ბავშთა გუნდით, რომელიც ხვალ იქნება ჩვენი თეატრის წინ და ეს ყველაფერი დაგვიგვინება 8-ში დიდი გალა კონცერტით, საზეიმო გალა კონცერტით. რახან ბავშთა გუნდი ვახსენეთ, ბუნებრივია უფრო დეტალ უფრო კონკრეტულად გვინდა გავიცნოთ ეს გუნდი და ჩვენ მაყურებელ საშუალება ექნება ასევე რომ ერთი მუსიკალური ნომერი მოვისმინოთ, რომელიც ჩვენ რეპეტიციის დროს ჩავწერეთ, კი ბატონო. სანამ კონცერტი იქნება, რომ გაგვაცნოთ. კი ბატონო, მოგესალმებით. მოკლედ გაგაცნოს ჩვენ ბავშთა გუნდს. ეს არ არის ჩვეულებრივი სტანდარტული ბავშთა გუნდი, როგორც წავს ყველა ოპერა, არამედ არის ცოტა განსხვავებული. ჩვენ ოპერის გახსნამდე გქონდა მიღება, რაც პატარა კონკურსისავით და ავიყვანეთ 50 ბავშვი. ანუ 40 სპექტაკლებში არ იღებენ ხოლმე ყველა მონაწილეობას, მაგრამ ამისთვის რაღაც მოიფიქრეთ, რაღაც იდეალური რაც კონცეფცია, რომ გარდა სპექტაკლებისა, რომელიც თქვა წელიწად შეიძლება იყოს 2ჯერ ან 3ჯერ ან მაქსიმუმ 4ჯერ, რომ ქონდეს ჩვენი საქმე და მოამზადეთ არა საოპერო რეპერტუარი. ანუ ეს არის რეპერტუარი, რომელიც
ანუ არ არსებობს ბავში, რომელსაც არ მოწონს ეს რეპერტუარი. ანუ ჩვენ გვაქვს აფრიკული სიმღერები, გვაქვს რას თანამედროვე კალ ჯენკინსის სიმღერები, გვაქვს ბილტსის სიმღერები და ასე შემდეგ. ანუ რეპერტუარი მრავალფეროვანია. რა თქმა უნდა, ოპერის იქიდან გამომდინარე სპექტაკლებიც არის ესეთი დაკავებული ვერ იქნება, მაგრამ ეს ბავშთა გუნდი და ამიტომ სწორედ გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ესეთი ფორმა მოინახა გუნდის და რა თქმა უნდა იმის ოპერაში მონაწილე ბავშვების ხარისხიც გაიზარდა, იმიტომ რომ ჩვენ იზოლებულებიც კი ვართ, რომ ყველა იმას სპექტაკლის წინ გავაკეთოთ ჩვენი შიდა პატარა კონკურსისავით და საუკეთესოები მოხდნენ მერე სპექტაკლში. საუკეთესოები მოხდნენ ჩვენ სიუჟეტში. კი, და შეგვიძლია ნახოთ. მოგვიწმინოთ უფრო სწორად ერთ მუსიკალურ ნომერს სწორად ამ ბავშთა გუნდის მონაწილეობით. ხო, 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 ხო
გიწევს რა აღარ გო რეჟისორთან გიწევს რა აღეხვეწები ბავშვია თვითონ ბავშვები რამდენად მოტივირებულები არიან იმიტომ რომ გრძნობენ ამ პასუხისმგებლობას როდესაც მონაწილეობენ ევროპულ დღეებში ოპერის ევროპულ დღეებში კი ან ბავშვები როგორ სპექტაკლებში გრძნობენ პასუხისმგებლობას ისე ჩოლებრივ კონცერტზე სანდი პასუხისმგებლობით ეკიდებიან თუნდაც გაცდენებს დაგვიანებებს ან თავიდან რო დაიწყეთ ეს იყოს 15 წუთი როგორც ჩოლებრივად ანუ ეს წესი იყო რომ 15 წუთი გვიან და დაგვეწყო მაგრამ მე რაღაც დისციპლინა დამყარდა ეს შემოვიდა ანუ ყველაფერს თვითონ შეკიდებიან სერიოზულად და მე ვიტყოდი რომ სიყვარული დამყარდა ისეთი რომ აი ბავშვები მე ვიცნობ ძალიან ბევრს და აი უხარია ემოციები ისეთი ემოციები აქვს ახლა რომ ხვალ მღერიან და ფაქტობრივად პირველად გამოდიან ესე ფაქტობრივად ტურისტინაში რომ აი რაღაცა განსაკუთრებულ მოლოდინია თან ბავშვებს აქვს პირობები საერთოდ ნუ დაუბრუნდეთ ამ ევროპის ოჯახს ესე იგი როდესაც გაიხსნა თბილისის ოპერა ეს მე-19 საუკუნეში და ანონსებული იყო ძალიან მალე პარიზის გამოცემაში. კი, ფრანგულ გამოცემაში ილუსტრაციონებში მოხდა ეს ფანტასტიკური სურათები და ინფორმაცია ჩვენი თეატრის შესახებ. ეს იყო ჩვენი პირველი ფაქტიურად ამ პერიოდში ესეთი დიდი გასვლა ამ ევროპის ჩვენ საზრდოს გარეთ, რა თქმა უნდა, კავშირი ყოველთვის ჰქონდა. ფაქტორი წერდა ციტატა შეგვიძლია წავიკითხო და მე მგონია ამ ციტატი ძალიან ბევრი რამის გაგება შეიძლება. მაყურებელს ქალაქის ეს ერთადერთი თეატრი, რომლის ინტერიერი მთლიანად მავრიტანული სტილითაა გაფორმებული, უდაოდ წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე უფრო ელეგანტურ, მოხდენილ და წარმტაც სათეატრო ნაგებობას, რისი აღქმაც ადამიანს შეუძლია. თბილისის ოპერა იყო ჯუმას გაოცებული არ იქნებოდა. მან ერთი თავიც კი მიუძღვნა სწორედ თბილისის ოპერის აღწერას თავის წიგნში. არა მარტო ოპერის საერთოდ ჯუმა. ხო, მაგრამ აქტუალური იყო საქართველოსი და რა თქმა უნდა, ჩვენ თეატრი ამ მიმართულებით ძალიან გამოირჩევა, რომ აქვს კონტაქტები და ქონდა ყველასთან, იმიტომ რომ ალბათ ჩვენი გეოგრაფიული მდგომარეობის გამო და ჩვენი სიყვარულის გამო განსაკუთრებით ამ ხელოვნებისადმი და რა ვიცი, აი ამ მიმართულებით უკვე ჩვენ თანამედროვე თეატრი ძალიან ბევრს მუშაობთ და სულ ამ ევროპული დღეებით ვაჩვენებთ სოფლიოს, რომ ჩვენ უკვე ვართ მათთან ძალიან მჭიდრო კავშირში და მომავალშიც გეგმავთ ამ მიმართულებით დიდ თანამშრომლობას, რომ ჩვენ ვაჩვენოთ, რომ ვართ იმ მათთან ერთად ამ საერთაშორისო და ზღია კარ შეეხება ეს აუცილებელი არის იმისთვის, რომ პლუს იმის გარდა რომ გვაქვს უდიდესი კულტურა თვითონ ოპერისა და ბალეტის თეატრის რეპერტუარიდან გამომდინარე და უდიდესი მუსიკოსებისგან და მოცეკვავებისგან, რომლებიც ჩვენს ბალეტის და თეატრის ოპერაში ცეკვავდნენ, ასევე არის არქიტექტურულად ფანტასტიკური შენობა, რომელიც გარედან და შიგნიდანაც ის სივრცეები, რომელიც ჩვენ კარგად ვიცნობთ უკვე, ასეთვე მნიშვნელოვანი არის, ნახონ იმ ევროპელებმა, რომელსაც არ უნახიათ და ამდენი წლის რემონტის შემდგომ ნახონ თუ რა წინვალე ოპერის თეატრი გვაქვს. მე როდესაც შევედი და ვნახე, მე მახსოვდა ბავშვობიდან, მახსოვდა ოპერა, იმიტომ რომ ძალიან პატარაობიდან დავდიოდი, კონცერტმეისტერი იყო ჩემი ფორტეპიანოს მასალი, რომელიც და ყავდა ხოლმე. არა, იქ მივდიოდი გაკვეთილებს უფრო იმისთვის უფრო ხელმისაწვდომი იყო დრო. და თელი ბავშვობა გავატარე ოპერისა და თეატრის ბალეტის თეატრში. ეს რაღაცა იდუმალებაა, ზღაპარივით არის ჩემთვის ეს ოპერა, რომელიც მახსენებს იმ ბავშვობის დროს. და როდესაც კულისების უკან ხვდები იმ საოცრებს, რომ ჯერჯერობით როცა ჯერა შენ იმ ზღაპრების და იმ შემირების. ბავშვობაზე ცოტა უფრო უკან გადავინაცვლოთ კიდევ ცოტა არა მგონი 1851 წელს კონკრეტულად ჩეთი ლამერმური იყო პირველი წარმოდგენა, ხო, რომელიც გაიხსნა პირველი სეზონი და იტალიურმა დასმა დადგა თან სტუმრობდნენ საქართველოს. რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე 1851 წელს უკვე ეს ჩვენი პირველი შენობა იყო, რომელშიც ეს იტალიური დასის გასტროლი იყო. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიყავით ოპერა, სადაც რაც ევროპაში ხდებოდა, უკვე ჩვენთან რაც შეიძლება მალე იდგმებოდა, თუნდაც ჯამბაზები და ვიცით რომ როგორი წარმატება ჰქონდა ესეთ სპექტაკლებს, ყოველთვის ხდებოდა, შემდეგ იყო ერნანი, ძალიან ხშირად იმართებოდა ასევე ტრადიციულად უფრო ვერდის ოპერები, იტალიური ესთეტიკა. და რა ვიცი, ეს ისტორია ამ დღეებიდან დაიწყო, შემდეგ როდესაც ახალი შენობა აშენდა ხანძრის შემდეგ, რა თქმა უნდა, ახაც გაგრძელდა, არქიტექტორიც უკვე გერმანელი იყო და ურთიერთობა მიმართულებით ყველა ქვეყანასთან ჰქონდა, ანუ საფრანგეთთან და როგორც ვთქვი, ლევ ტოლსტოის ნახვა. სწორედ იმ პრემიერაზე, რომელიც მაკომახსენა, კი, ლევ ტოლსტოი და ჰაჯი მურადი. ვთქვი, სცენაზე უნდა გაგეხედა თუ გვერდი თავთან არ იცოდება დარბაშიც ისეთი საინტერესო სტუმრები. აი, ხედავ ძალიან ძველ კადრს. ეხავ ეს შეიძლება შეძლებს ახალია და ნუ ესეთი ისტორია აქვს ჩვენ თვითონ შენობას, რამოდენიმეჯერ ერთხელ დაიწყო ჩვენი ოპერა
ორივე შემდგომ ჩემს მე ვიყავი მომსწრე როდესაც დაიწყო სწორედ ეს ამ პერიოდისაც და ეხლა არის ბედნიერება რომ გვაქვს ახალი ოპერა სადაც ყოველგვარი ხანძრების და ყოველგვარი სტუდიამების დაცული ვარ და არის ტექნიკურად ფანტასტიური ოპერა საშემილია კიდევ ერთხელ ხაზე არ გავუსვა და плюс მინდა მე ვიყავი სპექტაკლზე სტრავინსკი როგორ ჟღერდა თქვენ ორკესტრთან და თქვენს ხელმძღვანელობით და კიდევ ერთხელ ხოტბა მინდა შევასწავლო ორკესტრთან თქვენ დიდი მადლობა და აუცილებლად მე მინდა დაუბრუნდა იქნა გამომდინარე რომ მაყურებელსაც ბუნებრივი ამომწურავი ინფორმაცია უნდა მივცეთ ევროპული დღეების შესახებ 8 მაისის გალა კონცერტის შესახებ უფრო დეტალურადაც რომ ვისწავლოთ 8 მაისის გალა კონცერტი ესე იგი ჩვენი გალა კონცერტია თეატრის მონაწილეობს ჩვენი სოლისტები წამყვანი სოლისტები ჩვენი ორკესტრი გუნდი ვემზადებით ამ დღისთვის ეს იქნება ძალიან ისეთი გრანდიოზული გალა კონცერტი რომის გარეთ გადაცემასაც მოვახერხებთ მონიტორებზე ანუ ხალხს ექნება საშუალება ეს გარეთანაც დაინახოს ეს პირველი შემთხვევა იქნება ჩვენთან და ამ დღეების განმავლობაში სამი დღის განმავლობაში აი ამ ულამაზეს შენობაში ყველა საკუთარ საშუალება რომ მოვიდეს უფასოდ შემოვიდეს და ეს გამოფენა დაათვალიეროს ხვალ ბავშვთა გუნდი მოისმინოს და მაქსიმალურად გაეცნოს ისტორიას ეს კიდე რაღაც პერფორმანსი გვაქვს გარე ძალიან ლამაზად ჩვენი მიმასებ სახეობი ძალიან ლამაზად განსწორებული კოსტუმირებული სანთეატრალური სანთეატრალური ისტორიას მუსიკა იქნება ისიც მოუყვეთ პეტრე პეტრე ჩაიკოვსკი და ფიოდორ შალიაპინიც როგორ სტუმრობდნენ ჩვენ ოპერას. რა თქმა უნდა, პეტრე ჩაიკოვსკი ხუთჯერ არის ფაქტობრივად საქართველოს ნაყოფი და დიდი მოგონებები აქვს ჩვენს თეატრზე, ასე საერთოდ ზოგადად საქართველოსზე და ყოველთვის ახსენებდა ჩვენს თეატრს. შალიაპინმა ჩვენთან აიდგა ფეხი ჯამბაზებში ჩვენთან იმღერა პირველად ამ შემთხვევაში ტონიოს პარტია, ნუ პირველი მისი წარმოდგენა ჩვენთან იყო. ასევე იყო ჩვენთან დადგმული ჩაიკოვსკის ოპერები ევგენი ონეგინი და პიკისკალი. პიკისკალს მეც მოვესწარი. ხო, ბუნებრივია, როდესაც ასეთი დიდარი წარსული გაქვს, წარმოუდგენელია პასუხისმგებლობა არ იგრძნო და ღირსეულად არ გააგრძელო ოპერის მცხოვრება და მე მგონი ასეც გრძელდება, რაც თავად. კი, ზუსტად ამის თქმა მეტოდა, რომ დღესაც ისეთი დადგმებია, რომ წლების შემდეგ ალბათ სწორედ ამას გაიხსენებენ და ამაზე ისაუბრებენ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის, იმისთვის, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით და მართლა არაჩვეულებრივი დღეები. წარმატებული კიდევ ერთხელ და გაგვახარეთ ახალი სპექტაკლებით. რა თქმა უნდა. და რა თქმა უნდა, გელოდებით ჩვენთან სტუდიაში სიახლეებით. ეს უკვე ჩვენი ტრადიციაა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. შევისვენოთ, შევისოთახნით, დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ.